მოგესალმებით, შემომეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. მოგესალმებით ტაროს არხის გამომწერებო, ტაროს არხის სტუმრებო. დღეს თქვენთვის მაქვს მოფიქრებული ასეთი ტაროს გაშლა. გავშლით ჩვენს საყვარელ ოშოძენ ტაროს ასეთ თემაზე. რა გელოდებათ ზაფხულის თვეებში? რას უნდა ელოდოთ? ჩვენი ძვირფასი ოშოძენ ტარო, რომელიც ყოველთვის სიბრძნეს ღაღადებს, როგორი პერიოდი? რა პერიოდს გადიხართ? აი ეხლა, აი ამ ზაფხულში. საინტერესოა, ხო? აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია იქნება ტაროს ამასთან დაკავშირებით. რა პერიოდს გადიხართ? ეხლა, აი ამ ზაფხულში. ვისაუბრებთ თქვენს პირად საკითხებზე, აგრეთვე კარიერაზე, ჯანმრთელობაზეც. აბა ვნახოთ. ვიდეო აქტუალურია მაშინ, როცა თქვენ ნახავთ. ყოველთვის, დღეს, ერთ თვეში, ერთ წელიწადში და ასე შემდეგ. ყოველთვის აქტუალურია, როცა მნახველი ნახავს მას. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რომელიმე ჩემი ნათქვამი, ჩემი წარმოთქმული რომელიმე სიტყვა თქვენს მიმართ რეზონირდეს და გამოგადგეთ, როგორც გამაფრთხილებელი. ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია, ხომ გახსოვდეს კურტ ვონეგუტის სიტყვები? ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია, შესანიშნავი სიტყვებია. მოდით ნახოთ, აბა, რა პერიოდი გელოდებათ წინ? რა პერიოდი გელოდებათ წინ? ნახოთ, თქვენი პირადი ცხოვრება. არა, ჯერ პირველ რიგში თქვენ, აი როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო, თქვენ ამ პერიოდში, მოდით აბა ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ, აი ამ პერიოდში, ოშოძენ ტარო, როგორ ხედავთ? აბა ნახოთ. როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო თქვენ პირადად, აი ამ ზაფხულის პერიოდში, ამ უახლოეს ზაფხულის პერიოდში, ივნისი, ივლისი, აგვისტო, როგორ ხედავთ პირადად თქვენ? თქვენი მენტალური მდგომარეობა, თქვენი სულიერი მდგომარეობა, თქვენი ემოციები. ჯერჯერობით შესანიშნავი არკანები ამოდის. შვენიერია. აი ხომ გეუნებით, ამოვიღე შვიდი არკანი და ერთმანეთზე უკეთესი. სულიერი სიმშვიდე, სულიერი სიმტკიცე, ნებისყოფა, ჩაღრმავება, საკუთარი თავის შეცნობა, გარკვეულწილად რაღაცა, რაც გაგიკეთებიათ წელს, ხო? აი ეს არის ერთგვარი დასვენება. ეს პერიოდი იქნება თქვენ ცხოვრებაში დასვენება, რაც არის დამსახურებული იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ რაღაცას მიაღწიეთ. რაღაცით ხართ კმაყოფილი, აი ნახეთ, რაღაცით ხართ კმაყოფილი, რაღაც წარმატებისთვის მიგიხსევიათ და თქვენ რო იტყვენ, აი მოიმკეთ ეს შედეგი. ხართ საკმაოდ ამბიციური და ეს ამბიციურობა, მე თუ მკითხავთ, ეს არის აუცილებელი ფაქტორი ადამიანისთვის. წინააღმდეგ შემთხვევაში მას არ ექნება ის მუხტი, რომ განვითარდეს და უფრო წინ წავიდეს. გესმით, ამბიციურობა არის აუცილებელი. თქვენ წარმოიდგინეთ, შურიც
აუცილებელია შური თვითონ შეგრძნება ასეთი შურის გრძნობა. მაშინ წინააღმდეგ შემთხვევაში არ იქნებოდა ადამიანი ასეთი როიტყვე მიზანდასახული. გესმით? ის რომ ხედავს სხვა უკეთესად არის თავისი უკეთესად. თვითონაც უნდა რომ ისეთი იყოს. ხომ გესმით? შური რომ არ იყოს საჭირო, არც იქნებოდა მაშინ სამყაროში. აი ეს თვითონ ზოგადად ეს სიტყვა შური, ხო? ამბიციაც არ იქნებოდა. ასე რომ ადამიანისთვის ეს ორი გრძნობა არის აუცილებელი, როგორც მამოძრავებელი ენერგიების, აი შემცველი ეს ორი სიტყვა, მამოძრავებელი მომავლის შექმნისთვის. თქვენ ხართ საკმაოდ ამბიციური და საკმაოდ მიზანდასახული და ამ მიზანდასახულობაში დიდი ენერგია ჩანს. თქვენი დიდი ენერგია, მიზანდასახულობა და აღწევთ კიდევაც საკმაოდ აი ამ თქვენს მიზანს. თან ისიც რა არის, ამის პარალელურად თქვენ შეგიძლიათ საკუთარი თავის შეცნობა, გიყვართ ხოლმე საკუთარ თავში ჩაღრმავება, საკმაოდ გონიერი ადამიანი ხართ და გაქვთ ეზოთერული ცოდნა, გარკვეული ცოდნა, თუნდაც იქიდან გამომდინარე ვასკვნი ამას, რომ თქვენ ტაროთი ხართ დაინტერესებული და მე მიყურებთ ეხლა. თქვენ გაქვთ ეს გარკვეული ეზოთერული ცოდნა და ახდენთ ხოლმე საკუთარ თავში ჩახრმავებას, საკუთარ თავის შეცნობას. ეს არის აუცილებელი. ქრისტემაც გვითხრას, შეიცან საკუთარი, შეიცან შენი თავი. ეს არის აუცილებელი ფაქტორი იმისათვის, რომ გამოვიკვლიოთ ჩვენი თავი, თუ რამე არ მოგწონს, ის გავასწოროთ და გავაგრძელოთ გზა. ხომ გესმით? ჩემი ნათქვამი. თუ რამეს ვერ ვაკეთებთ ისე სწორად, ის უნდა აღმოფხვრათ ჩვენი საქციელიდან, ჩვენი აზრებიდან და ისე გავაგრძელოთ გზა. ეს არის ჩვენი სულის მკურნალი, საკუთარი თავის შეცნობა. და რაც შეეხება აი ახლა ამ წარმატებას, ამ წარმატებამ თავბრუ არ დაგახვიოთ. კი ბატონო, ძალიან კარგია, ძალიან ტკბილი იყო ეს წარმატება, ეს სიხარული, რომელმაც მოგიტანათ ეს შვება, როიტყვნა ეს დამსახურებული, ეს დასვენება, რომელიც თქვენ გელოდებათ ახლა ამ ზაფხულში, დამსახურებული დასვენება. კი ბატონო, ძალიან კარგია ეს წარმატება, მაგრამ მოდით აბა ვნახოთ ამ წარმატების შენარჩუნება კიდევ უფრო რთულია. ხომ გესმით? ამ წარმატების შენარჩუნება. ვნახოთ, რა პრობლემა შეიძლება, აი რა წყალქვეშა დინებები შეიძლება იყოს დამალული აი ამ წარმატების მიღმა, რომელიც შეიძლება თქვენ გამოგეპაროთ. აბა ვნახოთ. რომელიც შეიძლება თქვენ გამოგეპაროთ. ვნახოთ. წარმატება თქვენი და წყალქვეშა დინებები. ადიახ, აი გამოჩნდა კიდევაც ხიბლი. ხიბლი, რისიც უნდა გვეშინოდეს ჩემოკარგებო. ყველაფერი კარგია. სისავსეც კარგია, სადაც ხელს გვიწყობს ჩვენი სამყარო. რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ, ჩვენ ხო მიკროსამყარო ვართ და ვცხოვრობთ მაკროსამყაროში, ხო? სამყარო გიწყობთ ხელს, კი ბატონო, მაგრამ ხიბლი თან დევთ. აი ამ ხიბლის გეშინოდეთ ჩემო კარგო, რამდენადაც სამყაროს კანონები არ უნდა დაგავიწყდეთ. წონასწორობის კანონი, წონასწორობის. ეს არ ნიშნავს ეს თქვენი წარმატება, რომ მუდმივად იქნება. ხომ გესმით? აი ესეც უნდა კარგად იცოდეთ, რომ მუდმივად იქნება, ამას ჭირდება შენარჩუნება, გაფრთხილება და ჭკვიანურად მიდგომა. აქვე ჩანს აი თქვენი დიდი ენერგიები, თქვენი დიდი ენერგიები, რომელსაც უკვე ვერ საზღვრავთ, მაგრამ დიდი საშიშროება, რომ შეიძლება სადმე გაწყდეს და ვერ მოხდეს გაერთიანება, ხომ გესმით? და მოხდება ჩაწყდომა, ასე ვთქვათ, ღმერთმა დაგიფაროთ. ეხლა თქვენ ამ ინფორმაციას ღებულობთ, იმიტომ რომ თქვენ იყოთ შეიარაღებული, ხომ გესმით, ამ ინფორმაციით, რომ თქვენ უნდა შეძლოთ აი ამისი დაცვა, აი ამისი შენარჩუნება, აი ამ წარმატების შენარჩუნება და ამისი დაცვა, შენახვა ძალიან ფრთხილად ხიბლის გარეშე. ხიბლი კი ბატონო ქონდეთ, მაგრამ დროებით, გესმით?
ძალიან დიდხანს არ გასტანოს ამ ხიბლმა. ისევ გონივრულად დაუბრუნდით ამ საქმეს და როიტყვიან, აი, თან შეინახეთ ეს თქვენი პოპულარობა, თქვენი მიღწეული. თან შეინახეთ და თან განაგრძეთ იგივე ტემპში. გესმით? იგივე ტემპში განაგრძეთ, რომ შენარჩუნდეს, დასტაბილურდეს აი ეს მიღწეული თქვენი რაღაცა წარმატების, აი რაც ნაკოფი მიგიღიათ, ასე ვთქვათ, რაც თქვენ გაძლევთ კმაყოფილებას. რაც შეეხება თქვენს აი საკუთარი თავის შეცნობას, ეს ძალიან კარგია, ეს არის პირდაპირ ბუნებრივი ნიჭი, რაც თქვენ გაგაჩნიათ ამბიციურობა დოზებით, რაღაცა დოზებით თქვენში არის და ეს აუცილებელია, ამას არ ვუაკობ, რომ აუცილებელია და რა თქმა უნდა შემოქმედებითობა, თქვენი კრეატიულობა, თქვენი ბიზნესის უნარი თუ რაც არის, რაც გეხმარებათ აი ამ წარმატებაში. აგრეთვე თქვენ გარკვეულწილად მიაღწიეთ რაღაცა გარკვეულ აი თავისუფლებასაც, იცით? თავისუფლებასაც ადრე არ ქონდათ ეს თავისუფლება და ქონდათ როიტყვიან შებოჭილობა რაღაცა გარკვეული მიმართულებებით. შებოჭილობა, მაგრამ მაგათეთ გინდოდათ რაღაცის გაკეთება, ამას ვერ აკეთებდით, იმიტომ რომ არ გაძლევდათ რაღაცა საშუალებას, თუნდაც ფინანსური საშუალებები არ გაძლევდათ ამის საშუალებას, რომ ეს თქვენ გაგეკეთებინათ, ხომ? მაგრამ ეხლა უკვე გაქვთ ამის საშუალება, ჩემო კარგო. ამისი და ბევრი რამის საშუალებაც გეძლევათ თქვენ. მე ვსაუბრობ, ესე იგი, ზაფხულის პერიოდზე, ესე იგი ივნისი, აგვისტო, სამი თვე. აი ეს პერიოდი თქვენ გეძლევათ საშუალება, რომ მთლიანად როიტყვიან მიიღოთ დამსახურებულად აი ეს, რაც როიტყვიან მოიმკეთ ამ თქვენი საქმიანობით. აგებ ჩანს თქვენი წარმატებაც, ჩემო კარგო, წარმატება, რომელიც ასევე აი აქედან გამომდინარეა, თქვენი ენერგიები და იცით რა მინდა გითხრათ, თუ აქ ჩანს თქვენი ქვეცნობიერიც კარგად მუშაობს თქვენში. ძალიან გეხმარებათ ეს თქვენი ქვეცნობიერი, ძალიან ინტუიცია. ძალიან გეხმარებათ, აი როიტყო ხუთიანზე დაგეხმარათ თქვენ აი ამ სიტუაციაში, რომელიც გამოჩნდა აქ. ჩემო კარგო და აი ნახეთ მრავალმხრივი წახნაგები, მრავალმხრივი მიმართულებები, მრავალმხრივი წარმატება ჩანს აი აქ, აი ამ ადგილზე თუ თქვენ შეამჩნევთ აი ეს ჩვენი ოშო ზენტარო ღაღადებს აი ასეთ ინფორმაციას. ნახეთ, როგორ მშვენიერი არკანია, შეგიძლიათ აი ეს დასკრინოთ კიდევაც და აი რასთან დაკავშირებითაც ამოვიდა ეს ინფორმაცია, აი ეს გაიხსენეთ. ეს არის სამი თვის პროგნოზი ზაფხულის პერიოდი, ანუ რა პერიოდს გადიხართ თქვენ ეხლა, ხო? აი ეს დასკრინეთ ეს და შეინახეთ მობილურში და დახედეთ ხოლმე, რომ როიტყვე აი ამ იმუშაოს აი ამ სამი თვის განმავლობაში. სრულყოფილად მთელი დატვირთვით. ხო, ეს რაც შეეხება აი ზოგადად როგორ ხედავთ ტარო თქვენ. როგორ ხედავთ ტარო აი ამ უახლოეს პერიოდში. ჩვენიდან კარგად, ძალიან კარგი ინფორმაცია იყო. ახლა მე მაინტერესებს, როგორ ხედავს ტარო, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს პირად ცხოვრებას, რამდენად კმაყოფილი ხართ თქვენი პირადი ცხოვრებით. ახლავე მინდა აღნიშნო, რომ ის ბიზნეს ვუმენი თუ ბიზნეს მამაკაცები, ბიზნესმენი კაცები, ასე ვთქვათ, რომლებთაც არ აქვთ მაინც და მაინც აწყობილი პირადი ცხოვრება, სამაგიეროდ კარიერაში არიან ძალიან კარგად აი ესეთი აწყობილი აქვთ ხოლმე საქმე. Ну, ყოველ შემთხვევაში, ყოველთვის არა, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ასე ხდება ხოლმე. აბა მოდით ვნახოთ თქვენ შემთხვევაში როგორ არის აი ეს უახლოესი პერიოდი. რა ჩანს აი ამ პერიოდში, უახლოეს პერიოდში, როგორია თქვენი პირადი საკითხები? აბა ვნახოთ თქვენი პირადი ცხოვრება როგორია. ნახოთ აბა, ნახოთ რას გვეუბნება ჩვენი ოშო ძენ ტარო. ნახოთ აბა, ნახეთ რა ლამაზია. აი ამოვიდა პირდაპირ ენერგიები, მიზანსტრაფულობა, მიზანდასახულობა. თქვენ ძალიან მიზანდასახული ადამიანი ხართ, სასწაულად მიზანდასახული. აბა შემდეგ ვნახოთ, ესე იგი, პირადი ცხოვრება, პირადი საკითხები, უახლოესი პერიოდი. Ну, პრინციპში ზაფხულის პერიოდზეა საუბარი.
პარალელურად გაგახსენებთ, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირ ჩართვები ჩემოკარგებო. აგრეთვე შეგახსენებთ სურველთათვის, რა თქმა უნდა, ვისაც გსურთ პერსონალურად გაშლა. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. მიიღეთ მეტი ინფორმაცია, დასვით მეტი შეკითხვა და თქვენთვის გაიშლება აი ესე პერსონალურად ტაროს კარტი ონლაინ რეჟიმში. WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით. ხო, ჩვენ საუბრობდით, ესე იგი, უახლოეს პერიოდში, ზაფხულის პერიოდში, როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს პირად საკითხებს, თქვენს პირად ცხოვრებას. აბა ვნახოთ, რა საინტერესოა რა. აბა ვნახოთ თქვენი პირადი საკითხები, თქვენი პირადი ცხოვრება. ჯერჯერობით ყველაფერი მშვიდობიანად მიდის, მშვიდობიანად ყველაფერი გადასარევად. აი ნახეთ, თქვენი მოგზაურობა ჩანს აი ამ სამყაროში, სიყვარულის სფეროში. მოგზაურობა, გამარჯვება, მზე, მზის ენერგია. გამარჯვება სიყვარულის სფეროში. შემდეგ ჩანს თქვენი როიტყვენ აი მიზანდასახულობა აქაც. იცით როგორია? ცოტა არ იყოს თქვენ ყურადღებას აქცევთ სოციუმს, საზოგადოებას, რა სიტყვიან თქვენი ოჯახის წევრები, რა სიტყვის მეზობელი. არ გინდათ, დამიჯერეთ მე თქვენ, რომ ყველას თავისი საქმე აქვს. შეიძლება დღეს ხვალ ილაპარაკონ, ერთი კვირა დაუშვათ ილაპარაკონ მაქსიმუმ, მაგრამ მერე ყველას ავიწყდება, ხო გესმით? ისე რომ თქვენს საქმეს, თქვენს პირად ცხოვრებას, ისე თქვენ თვითონ უნდა მიხედოთ, შემოკარგო. თუ ძვირფასი ვარიანტი გეძლევათ, მიხედეთ, როიტყვიან, გაუფრთხილდით ამ ძვირფასი ვარიანტი. მე რას გულისხმობ, იცით? აი ძვირფასი, მაგალითად, მამაკაცი ქალისთვის, ძვირფასი ქალი მამაკაცისთვის, ხო? აი ძვირფასი შანსი თუ გამოჩნდება, ხო? აი კარგი მეწყვილე როიტყვიან, გაუფრთხილდით, ხალხმა გაუფრთხილდით. აი ესეთი ინფორმაცია და ნურავის ყურადღებას ნუ დაუგდებთ. აგრეთვე ამოდის აქ სულის და ხორცის მკურნალი არკანი, როცა ადგება თქვენ ცხოვრებაში პერიოდი, როცა უნდა იზრუნოთ თქვენ სულზე და თქვენ სხეულზე. ცოტა გადაღლილობაც ჩანს აქ, გადაღლილობა, ფიზიკური გადაღლილობა და ემოციური გადაღლილობა. როიტყვენ, ეხლა ისეთი პერიოდი გაქვთ თქვენ, რომ აი მართლაც გეძლევათ შანსი, რომ თლიანად დაუთმოთ აი ეს პერიოდი თქვენს სულიერ და როიტყვენ ხორციელ აი დასვენებას, რაც თქვენ დაგასვენებთ, აი მოიქეცით ისე. აი ნახეთ, ესეც გვერდიგვერდ ჩანდა, აი ეს გვერდიგვერდ ეს ორი არკანი. აი იცით როგორ უნდა იყოთ? აი როიტყვიან, აი განებივრებული უნდა გაატაროთ აი ეს თქვენი სამი თვე და თქვენ გაქვთ ამის საშუალება. თქვენ გაძლევთ სამყარო ამის საშუალებას, რომ თქვენ ინებივროთ, გესმით, დაუბრკოლებლად, არაფერი ხელს არ შეგიშლით, მხოლოდ აი ეს იყო, რომ ცოტა ემოციურად ესეთ გადაღლილი ხართ და ფიზიკურადაც. აი ნახეთ, კიდევ ამოვიდა ესეთი არკანი, რომ თქვენ შეგიძლიათ აბსოლუტურად მიენდოთ ცხოვრების დინებას აი ამ ეტაპზე. ესე იგი, მე ვსაუბრობ სამი თვის პერიოდზე. ეს არის ზაფხულის პერიოდი, ივნისი, ივლისი, აგვისტო, ხო? სამი თვის პერიოდი. ეს სამი თვე იქნება თქვენ ცხოვრებაში ჰარმონიზაციის, აი ყველა დონეზე. და დროდადრო, აი რაღაცა ფიქრებიც მოდის ხოლმე თქვენკენ. Ну, პრინციპში ამის გარეშე არც შეიძლება ფიქრები, რომ აი რაღაცა გახსენდებათ ხოლმე ძველი პერიოდი, წარსული პერიოდი. პრინციპში ამის გარეშეც არ შეიძლება, იმიტომ რომ წარსულზე დგას ჩვენი მომავალი. და აი ნახეთ, ეს წარსული და გულის ტკივილი ერთად გამოჩნდა, ჩემო კარგო, და არ გინდათ ამაზე ნუფიქრობთ. თქვენ წარმოიდგინეთ, ესეც კი გამოჩნდა თქვენი წარსულის ფიქრი, აი რასთან არის დაკავშირებული თურმე, რასთან არის გაცრუებულ იმედთან, თქვენს პირად ცხოვრებასთან, რომელმაც ძალიან გატკინათ გული. მაგრამ ეს არის უკვე წარსულში, გესმით? ეს არის წარსულში. ძალიან კარგი, რომ წარსულშია, ძალიან კარგი. თქვენ გეძლევათ საშუალება, რომ აი ამ ზაფხულში იგრძნოთ სულიერი სიმშვიდე, რომ მოახდინოთ აი ამ ურთიერთობის გადაფასება. გესმით? გადაფასება, რომ რა იყო, როგორ იყო, ვინ იყო თქვენთვის, ხო?
ვინ იყო, რა პიროვნება იყო და ღირდა თუ არა მასთან ურთიერთობა. ხომ გესმით, ჩემო კარგო? ხო, აი ესეთი იყო ეს პირადი, როიტყვიან პირად საკითხებზე ასეთი ინფორმაცია. აი ესეთი იყო ოშოძენ ტაროს გაშლა დღეს 16 ივნის და წინ არის მთელი ზაფხული. გისურვებთ, რომ ბედნიერად გაგეტარებინოთ ეს ზაფხული და რომ ყოფილიყოს თქვენი სულის და ხორცის მკურნალი. აი ეს ზაფხულში გატარებული აი ეს პერიოდი. თქვენ ჩახართ აქ ისეთი ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომელიც აზროვნებს და თქვენ ბევრამეს როიტყოთ საკუთარი თავის შეცნობაც გიყვართ. ძალიან სამართლიანი პიროვნება ხართ და იმედია რომ გაითვალისწინებთ ოშოძენ ტაროდან მიღებულ ამ ინფორმაციას და შესაბამისად იქნებით უფრო გაფრთხილებული და რა თქმა უნდა შეიარაღებულიც. აი ასეთნაირად ჩვენი საჯარო გაშლა დღეს ასეთნაირად დასრულდა და მინდა აი ეს ბოლოს აი ეს არკანი გაჩვენოთ და დასკრინოთ. ეს არის სულის სიმშვიდე, რომელიც თქვენ დღეს ძალიან გჭირდებათ. გესმით? ეს არის სულის სიმშვიდის არკანი. ასეთი ინფორმაცია მოდის აქედან. დასკრინეთ და რამდენჯერაც დახედავთ, ხო? თუ თქვენ გაქვთ მედიტაციის პრაქტიკა ცხოვრებაში, გააკეთეთ მედიტაცია აი ამ არკანზე. ეს არის სიკეთის, ჰარმონიზაციის და სულიერი სიმშვიდის ინფორმაციის მატარებელი არკანი, ჩემო კარგო. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, სული სიმშვიდე, კარიერული წარმატება, რა თქმა უნდა, და წარმატება პირად ცხოვრებაშიც. აი ესეთი ინფორმაცია მოგვცა ოშოძენ ტარო. მინდა გისურვოთ ბედნიერება და ღვთის მფარველობა. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგხდეთ აი ესეთი საჯარო გაშლები, აი ესეთი რჩევები ტაროდან და როცა გაფრთხილებული იქნებით, თქვენ უკვე იქნებით შეიარაღებული. პერსონალური გაშლის მსურველთათვის კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგხდეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ტაროს არხზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.